ნინო ქათამაძისა და ჯგუფ ინსაიდის კონცერტმა ფილარმონიაში ანშლაგით ჩაიარა. მუსიკოსებმა პუბლიკის წინაშე კომპოზიციები ახალი ალბომიდან შეასრულეს. როგორც ყოველთვის, ნინო ქათამაძე მსმენელთან ყველაზე ახლოს იყო მომღერალი დარბაზში რამდენჯერმე ჩავიდა. ალბომის პრეზენტაციის შემდეგ ნინო ქათამაძემ ქართველი მსმენელისთვის ძველი და კარგად ნაცნობი სიმღერებიც შეასრულა. ის რასაც სახელი სიტყვაში არ დაეტევა. არ ვიცი, მე ვარ ბედნიერი ადამიანი, მე მყავს უმაგრესი ჯგუფი, მე ვცხოვრობ ყველაზე მაგარ ქვეყანაში და მე მყავს ამ ქვეყანაში ყველაზე მაგარი მსმენელი. პრინციპში ალბათ რასაც ველოდით ის მოხდა. საქართველოში მაინც სხვანაირად ხდება, ყველაფერი რაღაც განსაკუთრებული არის აქ. როცა აქ უკრავ, ყოველთვის უფრო მეტად ღელა, უფრო მეტი პასუხისმგებლობა რაღაცნაირად ესეა. რა ვიცი, ოღონდ აი მაყურებელიც ნახე თუ აი როგორი მხარდაჭერა იქედან რომ მადლობა ყველას ესეთი მხარდაჭერისთვის.